სახელი და მამისათა და ძისათა და წმინდისასულისათა. ამინ. ზმანდა დანო. დღეს არის გიორგი მთაწმინდელის 11 საუკუნის წმინდა მამის და კირიონ კათალიკოს პატრიარქის 21 საუკუნის მე-20 საუკუნის 19 საუკუნის წმინდანის 10 საუკუნე აშორებს ამ ორ ქართველს და ეს ორი ქართველი როგორ იბრძოდა ზმანოდა დანო საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ერთი ავტოკეფალური ეკლესიის ავტოკეფალისათვის მეორეც ავტოკეფალისათვის ეკლესიის და ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის გიორგი მთაწმინდლის შესახებ ჩვენ შიგად ვისაუბრია ის ცნობილი ორატორული სიტყვა რომელიც მან ანტიოქიის პატრიარქის და ეპისკოპატის წინაშე წარმოთქვა კრებაზე ჩვენ ვიცით შეხვედრის დროსაც წაგკითხია ქადაგების დროსაც ამიტომ აღარ შემაჩერებ ჩვენ ყურადღებას ერთს გაგახსენებთ რომ როცა უნდა და დამორჩილება ანტიოქია საქართველოს ეკლესიის დამორჩილება მოიწვიეს გიორგი მთაწმინდელი და წაუყენეს ბერძნებმა ესეთი ულტიმატუმი ჩვენ უნდა გვემორჩილებოდეთ რადგანო ჩვენო პეტრეს ტაძარზე ვზივართ პეტრეს სახლარზე ვზივართ და პეტრეს ყველა უნდა მორჩილებდეს ხოლო გიორგი მთაწმინდელმა იმ ცნობილი სიტყვიდან მოკლედ ვიტყვი რომ უპასუხა ჩვენ კიდე ანდრია პირველწოდებული სახლარზეზე და ვზივართო ანდრია პირველწოდებულისო პირველად ღმერთმაო ანდრიას მოუწოდა ამიტომ უმჯობესია თუ ეს კრიტერიუმი გაქვთ ამით აფასებდო მაშინ უმჯობესია თქვენ დაგვემორჩილოთ ჩვენ ვიდრე ჩვენ თქვენ და მაშინ სამარისებული სიჩუმე ჩამოვარდა და ნახევარი წუთი თურმე ესე იქნება ბოლოს ანტიოქიის პატრიარქმა გაიღიმა და უთხრა ბერძნებს მოდით აქ შევწყვიტოთ ჩვენ კამათი ამ საკითხზეო და უმჯობესია ორივე დამოუკიდებლად ვიყოთო ვიდრე ამ კაცმაო არ დაგვამორჩილოსო და ჩვენ არ დავემორჩილოთ მას აი ესეთი წმინდანი უდიდესი წმინდანი იყო გიორგი და კათალიკოს პატრიარქი კირიონი ზმანოდა დანო ზმანოდა დანო ამ კვირის დღეებში დიდი განსაცდელი ჰქონდა განსაცდელები ექვსი მეორე მიეღონა და რაღაცნაირად ვერ ვიცლიდი ქადაგებისთვის გავიდა უშაბათ სამშაბათი ოთხშაბათი ძალიან ნაღლობდი ძალიან დარბობდი და ვიფიქრე ალბათ ვერაფრით ვერ მოამზადებ მაგრამ ვიხსენებდი ყოველთვის 27 თავს ეს ყოველთვის იცოდეთ საქმე მოციქულთას 27 თავი და განსაცდელი ჩვენი არალა უბათი ქცევა ზმანო და დანო როდესაც გავიხსენებ პავლე მოციქული 14 დღე გემზე ქარიშხალ გატაცებულ გემზე ქარბორბალას მიერ გატაცებულ გემზე 14 დღე პავლე მოციქული რა განსაცდელში იყო წარმოიდგინე ყოველ წამს ელო და გემს დამსხვრევა და შუა წალში პავლე მოციქული სხვები დაახლოებით 300 კაცი იყო გემზე ელოდათ მიცურვა იცოდა ფსკერზე დაშვება მიცურვა იცოდა მოვიდოდა ზვიგენი და შექჩა აი რა ელოდა ყოველ 14 დღე რამდენი საათი რამდენი წუთი რამდენი წამია აი ყოველ წამს 14 დღის განმავლობაში არც უჭამიათ, არც უსმიათ, არც დაუძინებიათ, წარმოიდგინეთ რა განსაცდელია. როცა ამ განსაცდელებს პავლეს მოციქულის ამ განსაცდელებს ვიგონებდი, ჩემი განსაცდელები ზმანო და დანო არარაუბად მიმაჩნდა. ასე ადვილად გადავიტანე, მაგრამ ეხლა ფიქრობდი ქადაგებაზე და უკვე პარასკევში ხუთშაბათს, როცა უკვე მცირე დრო იყო, ძალიან უიმედო შევედი სამუშაო კაბინეტში დავჭექი და ნუ ვიცოდი უკვე რომ კირიონის სცენება იყო და ხედავ მაგიდაზე დევს წიგნი ზვია ჯვანიას 95 წელს უკვე ეს კაცი ზენონ დეკანოზი ზენონ ჯვანია ბაგრატის ტაძრის წინამძღვარი მე არ ვიცი რომ კაცის შესახებ არაფერი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და მღვდელმთავარი გამოუცია წიგნი 1917 წლიდან
Нама интереса рајцера и риомци. Када ушалец ману да дан. Да мецавите тхесу сиква деканоз ники да талакуацис. Да чем твис кидеу ахали шейлева арамгония хайсе парко сазугадоева ницодес деканоз ники да талакуацис. Витро საზოგადოება შეიკითხა აგვისი ახალ ფილოლოგებში მას შეიძლება ეს ცნობილი კაცია ჩემთვის აღმოჩენა იყო მე წავიკითხე ამ გვდლის გადაგება უბრალოდ განსვენებული სიტყვა წარმოთქმული პანაშვიძე კათალიკოს პატრიარქისადმი ამდენი არბიტრია ცხოვრებაში წმანდა დანო არასოდეს შეიძლება უცხრებლო დათგუნული რა თქმა უნდა ყოფილვარ ძიმედ მაგრამ ბევრჯერ მაგრამ სრებლები ამდენ წრებლები მე არ გამოგცვენია ზმანდა და თან ეს არის და სასიხარული ის იყო რომ კიდევ ერთი მდელი აღმოაჩინეთ ზმანდა და ენიოს მდელი როგორც ზმანდა დანო იაკობ ხუცესი როგორც მელიტონ კელეჯერიძე როგორც ზმანდა დანო კორნელი კეგელიძე დეკანოსი იყო კვერცდეს უდიდესი აკადემიკოსი უდიდესი სასწაული უდიდესი გენიოსი ზმანდა დანო საფუძვლად მოხდა ესე რომ კორნელი კეგელიძე დეკანოზობა უძლობა მიანება თავი და იმდენად დიდი განათლება ჰქონდა დაიწყო მეცნიერული შრომა მაგრამ მისმა დიშვილმა თუ ძმისშვილმა აღარ მახსოვს ეს იყო სიონში მედავითნე ერთი ქალი მან განაცხადა რომ სიკვდილის წინ წარედგინა და ქრისტეს შენობას თხოვდა კორნელი ზმანდა და აი ეს დიდებული სიტყვა მინდა გითხრათ მე მანამდე ერთი რამ ხუთი წლის უკან გითხრათ ხუთი წლის უკან მე სამებაში დაახლოებით 5-6 წლის უკან სამებაში ბევრი ეპისკოპოსები წირვა იყო პატრიარქის ხომისა და ვიღებ მოწაფხვას რა თქმა უნდა ყველა პატრიარქისგან ყველა ეპისკოპოსისგან და როცა მივედ მეუფე დიმიტრისთან მეუფე დიმიტრი მითხრა რომ მას არაჩეულებრივი ბანაკი ესე იგი ხობულეთში და განსაკუთრებით მრავალშვილიანი სასწაულს ორ-ორი კვირი და მე მითხარო კი მაგრამ შენ რა გინდა ო ჩვენ ბანაკში დაისვენო მეუხარ კი მეუფერ ვურავ ხო და მოდიო და მთელი ოჯახი დაპატიჟა ჩემ მეუღლე მე და 12-ვე ბავშვი ჩავედით მე ძალიან დიდი პატივი წეს მე მეუფერ პატივი მსახ არ ვიცი რა დამსახურე ერთი სახლით ბანაკში რა ცალკე გლის სახლი მე დამითვეს თლიანად რაღაც საოცარი ადგილია ზმანდა დანო ხობულეთი არის შამზვის მარგალიტი და აი რა არის საქართველოს ზმანდა დანო ეს ალბათ ზოგ მარცით ხობულეთი არის განსაკუთრებული ადგილი და ხობულეთში კიდე განსაკუთრებული ადგილი ეს იყო კომუნისტების სამთავრობო სანატორიუმი ეხლა არის ჭონიას მიერ ბატონ ჭონიას მიერ აშენებული ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო და იქვე გვერდზე არის ბანაკი ეს აქ ყოფილა ზმანდა დანო ეხლა იმ ტერმინოლოგიით მე ვერ ვილაპარაკებ რომელთაც ამიხსნეს აი იმ სხვაში ამის მოპირდაპირე სადაც ეს ჩვენი ბანაკია და ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო წინ თურმე იმ სიხრმიდან რომ ზღვის ტალღები წამოვა იმ ქვიშიდან ამოსული ამოთამილი და შემდეგ ამ ტალღებთან ჰაერი შეერთებული რომ მოდის თურმე და მოაქვს ხა ვერ ლაპარაკობ რაღაც მაგნიტური ვერ რაღაცე მოკლედ იმ ადგილზე ყოფილა გულისთვის ყველაზე კარგი მთელ მსოფლიოში და ეს სანატორიუმი აგრე აუშენებია ბერიას თურმე ბერიას ჩაუყარებია კვლევა ჩეს შავისმის სანაპიროებზე და ყველაზე დიდებული ადგილი ყოფილა ეს და ბერია ჩადიოდა წელიწადში სამჯერ ზაფხულში ორი კვირა ზამთარში ორი კვირა და სადღაც ღრმა შემოდგომაზე თუ რაღაც ასეთ დროს კიდევ ერთი კვირა და ჰქონდა გული მაგარი და აი ასეთ საოცარ ადგილზე ვიყავით და იქ ეზოში აშენებულია ულამაზესი ხის ტაძარი პატრიარქ კირიონის სახელზე ზმანდა დანო.
მერატოვებიანს. იქ ერთხელ ერთხელ იქ კვირა დღეს რო ჩატარდა წირვა და შეიძლება ძლები 60 კილო მოვისმინე პავლე მოციქულის და მე დავითნე კითხულობს. იყავით დუხარი სულიდან. რამდენჯერ წამიკითხეს, რამდენჯერ სწენიეს, მაგრამ აი გაწოცხდეს წნება ჩემთვის პირველად, მანუდადა. იქ ავიტაცე წნება, იქ მივხვდი, რომ რა დიდებული წნება ეს მოცეგული პავლე მოციქულის პირი, ქრისტესგან, მანუდადა, რომ ქრისტიანი უნდა იყოს დუხარი სულიდან. აი როგორც ვულკანი რო ამოხიტავს, ესეთი უნდა იყოს ქრისტიანი. ისეთი არ უნდა იყოს ქრისტიანი რაღაც ზოგლა ზოგს მოჩვენებით რომ ფარისეულად რაღაცა ეჩვენება რომ ესეთი უნდა იყოს ქრისტიანი. თუმცა ხასიათებია რა თქმა უნდა ძმანდადა. არის ისეთი ტიპაჟი რომელიცაც არ შეუძლია გუღარება. არის ესეთი ნუ ეს კიდე შეხათები ხარ რო არ დავაფსოთ და მე გავიდათ რო და მე მივხვდი ყოველ შემთხვევაში ეს აღვიქვი რომ ეს კირიონის მადლი იყო იქ, როცა მე გავიგე ეს ცნება, იმიტომ რომ კირიონი იყო თვითონ დუხარი სულითა ზმანოდადა. კირიონის ცხოვრება საოცრებაა, ზმანოდა უგანათლებულეს პიროვნება იყო და უნიჭიერეს. ისეთი რომ რუსეთში წაიყვანეს და ეპარქია ჩააბარეს. ეს ზანიშვიათად ხდებოდა. რო არ არის რუს, მიუმეტეს ქართველისთვის ჩაებარებინო ეპარქია ის უნდა ყოფილიყო რა ზენიჭიერი ადამიანი. ესე საოცარი ადამიანი. და მე ახლა სანამ ამ სიტყვას ვიტყოდი ერთი შტრიხი მინდა კიდე კირიონის ცხოვრებიდან და ამ დავამთავრებ, იმიტომ რომ ამას ტოვებენ ზმანოდადა, ანუ რაც ანაირად წარმოაჩენენ და ეს მნიშვნელოვანი. იმდენად იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, რომ ჯერ მოხსნეს ერთი ეპარქიამ და უფრო მცირე ეპარქია ჩააბარეს რთული, მერე იქიდანაც მოხსნეს და ბოლოს საერთოდ მოხსნეს ეპარქია აღარ მიცეს და ეპისკოპოსი კაცი ეპარქიის გარეშე იყო. და მიწერა წერილი ნიკოლოს თხოვნი იმპერატორ წმინდა ნიკოლოს წმინდანმა წმინდანს, რომ დაეშვა საქართველოში. ნუ ნიკოლოზმა ქართველმა კაცმა მიწერა, მე ვიტყოდი ქართველ კაცს, ნუ ეს ვარაუდია, მაგრამ მე ძალიან მინდა რომ იყოს ასე. თქვენი ცი და ყველამ ვიცი და იმიტომ ამბობ პეტრე პირველს რო მოდიდგანვე ქართველად იქიდან როცა დაიბადა პეტრე თვლიდნენ ყოველთვის ქართველად, ვიცი ჩვენ ეს ისტორია რა თქმა თუ პეტრე პირველი ქართველი იყო, ქართველი იყო ნიკოლოზ მეორეც მანდა დანო წმინდა ნიკოლოზ მეორე. ასე რომ მიწერა არა მარტო წმინდანმა წმინდას, ქართველმა ქართველკაც და იმპერატორმა საქართველოში არ გამოუშვა, მაგრამ არ გამოუშვა ჩემი აზრით, იმიტომ რომ აქ რაღაცნაირად აქაც ეპისკოპოსობა უნდა ჩაებარებინათ ეპარქია და ნუ რაღაც ეს სტრუქტურა არ დაარღვი, აქ ხო იყო ეპისკოპოსი, იყო ისა ეგზარქოსი და მიცა ეპარქი, აღუდგინ ეპარქი. ამ კეთილი ნება გამოხატა ნიკოლოზ მეორე ზმანოდადა. დააფასა მისი შრომა და შეიძლება არც კი იცოდა რომ ეპარქიის გარეშე იყო დარჩენილი და მოკლედ სამართლიანობა აღადგინა. და საბოლოოდ ჩამოიყვანეს კირიონი როგორც ყველაზე ღირსეული ადამიანი საპატრიარქო კარში 1918 წელს ივლისის თვეში ზმანოდადა როცა ძალიან ცხელოდა საქართველოს თბილისში პატრიარქი ავიდა მარკოპელის ნორიოს ანტონ მარკოპელის მონასტერში. იქ თავის რეზიდენცია ჰქონდა, თავის ოთახები ჰქონდა, რომ დაესვენა, რომ ემუშავა, რომ სიცხეს შეფარებდა. და ზმანოდადა ცნობილი არა, მაგრამ აუცილებლად ვინ იგზავნა სხვა ილია ვინ მოკლა ქართველის ხელით, მოღალატე ქართველის ხელით, განგმერილი იქნა ტყვია ესროლეს თავში და მოკლეს. და პატრიარქი 1918 წლის ზაფხულში დაასვენეს სიონში და აი დეკანოზის
Nikitas წარმოთქმული სიტყვა. Ის სასაფლავია წმინდა კირიონი იციქვე სიონის ტაძარში. Შვიდობით თქვენ უწმინდესო. Ეს ერთი კვირა შენი ანჩის ხატი თელი მოწმე თბილისის კაფელობასთან ერთად ბულდა თუთქული დაკვიტინებდა თქვით განგმირულ თვის სამამავთავს. დღეს კი ჩვენი სამშობლოს ყოველ კუთხიდან მოსწავებულა მთელი საქართველო შენი სამწყსო, რათა მიგაცილო საუკუნო გასასვენებელ სავანემდე. დაობლებული შენი სამწყსო, ისევ დაქვირივებული ივერიის ეკლესია დღეს საქვეყნოდ მოსწყავს და გოდებს თავის ვაენას, თვის უბედურებას, თვის ეგზომ დაცოდვილობას. ეს შენი საიდუმლოებით მოცული სიკვდილი ძიმე ლოდივით ზედ დაგვერთო, ასეთ განსაცდელს ადგილი აღარ უნდა ქონებოდა ჩვენში. დამოუკიდებელი იყო საქართველო. არ ვიცი შენი ასეთი მოულოდნე უცნაური სიკვდილი ჩვენი გაუგებრობის თუ უმართლობის ნაყოფია. ზოგჯერ მტერი ვერ უსაცავს ადამიანს იმას, რასაც თვით ადამიანი თავის თავსაო სწერს სწორედ ჩვენ ზეს ნათქვამ. სხვებმა, გარეშეებმა, ჩვენმა მტრებმა, ორგულებმა შეიგნეს შენი დიდი პიროვნების ღირსება. იმიტომ შეიგნეს, რომ მიხვდა მინიყო რა კაცი იყო სათავეში. და ჩვენ კი ვერ სხვებმა უცხოელებმა დააფასა შენი გონებრივი და სნეობრივი ღვაწლი სამშობლოსთვის. ჩვენ კი ვერ გამიგია რა სწორობით კიდევ შენგან სხვა ქვეყანაში ასეთი ნამალკარი დამაშვალ ცხოვან მოღვაწეს დაასვენებენ ხოლმე, სიბზნის ჯამს დაუტყობენ, განვლილ ტანჯვალწამებას დაუამებენ და თუ კიდევ სამოღვაწეოდ მოიწვევენ, მაშინ თავსევლებია, მას ტვირთს უსუბუქებენ, რათა მის სიბზე გამოცდილები ისევ ასარგებენ ქვეყანას. ჩვენ ასე ვერ მოგეკეთეს. ჩვენ მხოლოდ უფლებო კათალიკოს პატრიარქად ამოგირჩიე. თითქოს ჩვენი ეკლესიის ხომალდი საჭე მყრობელად მოგიწოდე. ნამდვილად კი ეს საჭე ხელიდან გამოქტაც. ზმანდიდან საქმე იმაშია, რომ კათალიკოს პატრიარქი ამიდა ყოველგვარი დაცვის გარეშე. ალბათ შეიძლება ესე იყო ქართველი კაცის ბუნება ესეა, რომ როცა ავიდა ალბათ იფიქრა დამოუკიდებელია საქართველო, ყველა ხარობდა რა პერიოდი 1918 წელი და ალბათ ვერც კი წარმოედგინა ის, ვინმე შეიძლებოდა ასულიყო ქართველთაგან და მოეკლა კათალიკოსი. ამიტომ ავიდა თითქმის სრულიად მართლმადიდა. აი რო იძახია პატრიარქს რა თუნდა დაცვა დაყვება დაცვა, როგორ უნდა აღმოხდეს ეს? აი კათალიკოს პატრიარქ კირიონს რომ კირიონისთვის რომ დაცვა ყოლოდა გამოეყო, იმიტომ წერს ეს უპატრონოდ მიგატოვეთ და წასულიყო ეს ხარ მოხდებოდა ძმანიდა და არა იმიტომ არის საჭირო მარტო დაცვა პატრიარქისთვის, რომ მარტო იმიტომ კი არა, ეს რომ და ვიღაცა უხის ადამიანმა რამე შეურაცხყოფა მიაყენა ბევრი რამისთვის, უკა ეს ქეთმაღლობა, გამძვინვარებული შური, სარაკო თავხედობა, გულფიცხობა ვაწარმოებ თვის მამათავის გარშე. როგორც ეხლა, ეხლა უფრო კაია, კაიდუა ზმანდა და ეხლა მცირედნი ესე. უკანასკნელი დღენი სიცოცხლისა ჩაუწარეთ მას და ახალ საქართველოში ეკლესიასა ძირი გამოუთხარეთ, არსებობის ნიადაგი გამოაცხადეთ. განა მხოლოდ კირიონ კათალიკოსს მოვეკეცით ასე, უფრო მეტი სისასტიკით გავისკვნეთ საიქიოს დიდი ილია, წიწამურის და მარკოპის ტრაგედია საქართველოს დაუძინებელი მტრების მიერ ჩვენში დათესილმა ერთმანეთის ჯგუფურმა გადაკიდება კიკლაობამში ამჟამად. ტრებმა დაახსაქსეს, ერთმანეთის ტრებად გადაგვაქციეს, საკუთარ ოჯახში შინაური ტრები და ჯაშუშები გაგვიჩინეს და ეს თავზარ დამცემი უბედურება თვით ქართველების ხელს გააკეთებინეს. რათა რაღად ვეთქვის ამ შაუნებ ბოროტებას, შური ერთმანეთის ბრძულვარე, გაუტანლობა და
აი სადგურა ჩვენ შორის და ეს გვათხრენინეთ ჩვენ სამარეს ჩვენივე ხელი. როდესაც ილიას და კირიოს ხიჟინას სცემდნენ უგუნურნი, ჩვენში არ აღმოჩნდა ვინმე რომ დამაშრალთათვის ნუგეში ეცალა. მათვის მოეგერიებინა უპასუხის მგებლო კალმოსანი, პირიქით უფრო ასისიანებდნენ მათ. ილიას და კირიოს მამულიშვილობა უანგარობა და სამშობლოთვის თავგანწირვა როდი ესწავლებოდათ საყვავენო. მაგრამ დღეს რაღა გვეთქვის, დღეს ისევ საქვეყნოს სიცხეში ჩავცვივით ქართველები. ეთხობა ისტორიის გაკვეთილები ისევ ფუჭია ჩვენთვის, ჯერჯერობით მაინც, მაგრამ ღრმად ვწამს საქართველოს ჭირისუფალ ნიკოლოზ ბარათაშვილის ანდერძი, ცუდად ხომ მაინც არ ჩაივლის ეს განწირვის მსხვერპლი და საუალი შენგან თელილი მაინც დარჩა. დია გზავუარი კირიონისაგან თელილი უსაფრთხოდ დარჩა. ამ გზაზე უკვე დაგვაყენა გასვენებულმა პირველმა მან შეაშუქა ჩვენ საზოგადოებაში ჩვენი ეკლესიის განთავისუფლების აზრი. შეაშუქა 1905-1917 წლებში, როდესაც ქვანიც კი ღაღადებდნენ უკვე, არამედ უფრო ადრე, როდესაც სუსხიანი დროისგან ყოველი აზრი და იდეა თავისუფლებაზე იყო ჩვენში გაყინული კათოში. კირიონი კი მაშინაც წესდა ჩვენში თესს აკეთებდა, ის შეესწრო კიდე ამ თესლისგან ნაყოფის გამოღებას, მაგრამ თვით კი ვეღარ იგემა თვის ნამუშაკად. ასეთი ყოფილა ხვედრი ქართველ საზოგადო მოღვაწეებისა და ვერც კირიონი აცდა თავის ხვედს. არ შეგიძლია არ გამცნობ საყვარელო კირიონისაგან ერთ საეკლესიო წრეში უკანასკნელ წარმოთქმული აზრი ჩვენ ზავთა ურთიერთ განწყობილებას. ეს რასაც მე ხა წავიკითხავ კირიონის სიტყვა ზმანი და დანო, თითქმის პასუხია იმისა, როცა ამბობენ რატომ დაუშვა კომუნისტები ღმერთმა, რატო შემოვიდა წითელი არმია საქართველოში და ასე შემდეგ. აი კირიონმა რა თქვა იმ საზოგადოებაში სიკვდილის წინ რამოდენიმე დღით თუ ადრე. 20 წლის განმავლობაში დაშორებული ვიყავ სამშობლოს, ბრძანა გასვენებული, შორიდან თვალყურს გადევნებდი, ფიქრობდი რომ ამ ხნის განმავლობაში თქვენ საკმარისად შეიგენით საქვეყნო მოვალეობა, მაგრამ როგორც ახლა ვწმუნდები, თქვენ უფრო დაქვეითებულ ხართ და დაქსასულ ხართ. თუ ხელახლა დაიბადებით, თორემ სხვაფი თქვენი გამოგონება შეუძლებელი. ასე ნაღვლიანად დაასრულა მან თვის სიმწყეს თავული მხილი. აი ესეთი მდგომარეობა იყო საქართველოში. იმედი უნდა ვიქონიო, რომ ჩვენ ხელახლა დავიბადებით, როგორც განსხვავებულმა გვაქვს, რომ ახალ საქართველოში სამწუხაროდ ესე არ მოხდა ზმანგადან, მე ასე ვფიქრობ. მხოლოდ თავისუფალ საქართველოში აღორძინდება, ამაღლდება, დაფაქსდება ძალთა განწყობილება, მხოლოდ განახლებულ მოქალაქობაში შეძლებთ უკვე უკუვადოთ ათ დამხობილი მონობისაგან ნაადერძავი გახსნილი ზეჩვეულებანი და შეერთებულ ძალონებს სამშობლოს ემსახურა. იმედი უნდა ვიქონოთ, რომ აც თავისუფალ საქართველოში თავისუფალი ეკლესია შეძლებს აღუსავდოს სამშობლოს ღირსეული მოქალაქენი მტკიცე ქრისტიანულ ზნეობის ნიადაგზე. უნდა შევიგნოთ საყვარელო, რომ მხოლოდ წმინდა სახარების ცნებებზე აღზრდილი ერია უკვდა და უცლებია. აი ამ ხრი კარგი მდგომარეობაა ძმან დედანო და სხვა პატრიარქმა ჩვენმა ილია მეორემ ეს პირნაცვლად შეასრულა და მართლაც ძილ ბურაში გახვეული ერი მართლაც გააღვიძა და დღეს ხედავთ ჩვენ ამდენ ტაძარი ისევა და როგორ არის მისწრაფება ტაძრებში და განსაკუთრებით ახალგაზრდა ძმანო დედანო. ეს ზაასა სიხარულა, მაგრამ ცირი არ ხმარა, მაინც თელმა ერმა უნდა შეიგნოს ეს. თუმცა თემეს არ შეგნებო, მაგრამ ეკლესიური ცხოვრება, სოციალური ეკლესიური ცხოვრება, თორე ადლობა ღმერთს, უდიდესი დამსახურება პატრიარქს, ქართველი ხალხის დიდი გონიერება, ქართველი ხალხის 90% ხარს უჭერს ამ იდეას, მართლმადიდებლობას და ეკლესიას მანდა დანო.
და რა იმას თავმოხრულ საშინელებას რასაც გვახვევენ დასავლეთიდან ზმანო და დანო რომ თურმე პროგრესი და კულტურა ის ყოფილა რომ რაც მეტი ჰომოსექსუალისტი და ლესბიანები გვეყოლება ზმანო და დანო ეს ყოფილა ცისლა და რა სამართლიანია ნიუ-იორკში სამართლიანია რა ფულმიცეს ალბათ და ჩაატარებინეს ვიღაც 5-6 ქართველს ნიუ-იორკში ჩატარდა თუ ვაშინგტონში თუ ნიუ-იორკში ჩატარდა ქართველ ლესბოსელების აღლუმი და წინ თურმე მოუწყო და რაფერ კლინტონს ჰილარი კლინტონ წარმოიქმნა ჰილარი და ვითომ საქართველოს გვერდზე უდგას და თუ გახსო აქ ერთხელ იყო ჩამოსული და საქართველოს ჰიმნი საქართველოს ჰიმნი ჩაიქრო ბათუმში იყო და საერთოდ გვერდზე მიდიან და რაღაც ხედებს ათვარიოდა ესე დადიოდა და მე ოპერატორმა იმ წამს შეამჩნია და ანახა ეს მაგრამ შემდგომ უკვე ამოჭრილი იყო ეს კადრები ზმანო და დანო სხვა დროს აჩვენეს სიდი აი და ზმანო და დანო ამ რწმენით მიგაცილებთ ანჯულე მამა მთავარო საფლავის პირზე აქ ჭაღარა სიონის ტაძარში მივაბარებ შენ ნეს მშობელ მიწას აქ დაისვენე და განისვენე დამაშურავე აქ მაინც აღარ იქნები განმარტოებული აქ მუდამ სინანულის სვლებს დავაფქვებ შენ წმინდა საფლავი შენც უწმინდესო მეუბეო აქეთგან თვალყური გვადევნე გაგვამხნევე არ დაგვივიწყო არ დაგწევლო არ შეგვაჩვენო პირიქით შენებურა დიცულოვნა შეავედრე ჩვენი ეგზრომ დაცოდვილება სიონის ღვთისმშობლის წმინდა ნინოს ჩვენ აკრით მოსილ წინაპრებს შეგწოდებ შეგვინდებ ვაპატიო ჩვენო დაუვისარო მამათა რა დიდებული სიტყვაა ზმანო და დანო ამ დეკანოზის ამ დღის და მე ვეცდები მოიწვიო ამ დეკანოზის ქადაგებები ეს აუცილებლად იქნება დაბეჭდილი ზმანო და დანო შემა მეუღლე მომაწოდა ინფორმაცია რომ 25 მრავალშვილიანი ბავშვი ქობულეთის როახსენე ქობულეთის ბანაკი მარტო ჩვენი მრევლიდან 25 მრავალშვილიანი ბავშვი აეხლა ისვენებს ქობულეთის ბანაკშიო მადლობა მეუღლე დიმიტრის და მეუღლე დიმიტრი ზმანო და ჩემთვის არის ეს სახე ნამდვილი იდეალი ეპისკოპოსობის там სასაუბისია რომ ის არის რომ ჩვენთვის ერთ-ერთი უდიდესი მასშტაბები არის კათალიკოს პატრიარქი უდიდესი ეტალონი ჩემი ცხოვრების კათალიკოს პატრიარქია და ილია მეორე და ჩვენი პატრიარქი ძალიან მოხუცდა და მე მის ძმისშვილია ზმანო და დანო დიმიტრი ბათუმში შემოქმედელი მიტროპოლიტი და მისი შვილი ასე ვთქვა პატრიარქ შვილი ამპოლია და რაც თავია მისი განსახიერება თუ გახსოვთ პატრიარქის ახალგაზრდობა ზმანო და დანო თითქოს პატრიარქი მობერდა მაგრამ პატრიარქი ცოცხალი აგერ არის მისი სახით მეუფე დიმიტრის სახით ზმანო და დანო განსახიერება ერთზე უწმიდესი და მონეტარი რაც იყო იმ წლებში რა წლებიც საფლობს ახლა მეუფე დიმიტრი და მადლობა მას მადლობა პატრიარქს მადლობა მას მადლობა წმინდა კირიოს ზმანო და დანო რომ მან ასეთი გზა განვლო და დაგვიტოვა მაგალითი დაგლოცოთ და გაგვრჩოთ. ხო ეს ჩამოთ